ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზვიად კვაჭანტირაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. მაჟორიტარობის კანდიდატი ურეკის, შემდეგ ოზურგეთის რაიონის სოფელ ნაგომრისა და ძიმითის მოსახლეობა შეხვდა. კვაჭანტირაძემ ადგილობრივებს ქართული ოცნების სამომავლო გეგმები გააცნო. ჩვენ ვაგრძელებთ გეგმურ შეხვედრებს სამომავლოებთან. როგორც ხედავთ, დრო ძალიან ბევრი არა გვაქვს, სულ 50 დღე დარჩა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლამდე, მაგრამ მანამ ჩვენ მოვლათ ხელისუფლებაში, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შეხვდეთ ჩვენს მხარდაჭერებს. ძალიან ცოტა სინამდვილეში ხალხი, იმიტომ რომ ბევრია წასული თურქეთში სამუშაო, ჩაის საკრეფად, თხილის საკრეფად. აქ დასახლების პრობლემა არის ძალიან პირველი გადასაჭრელი საკითხი და ჯერავს რომ რაღაცნაირად უკეთესობა ამ ხრივ იქნება და ამიტომაა ეს ხალხი მოსული, ამიტომ საინტერესო საუბარი წარიმართა, არის შეკითხვები, არის პასუხი და ველოდება სულილებებს და უკეთესობას.